Our two gods, Mogus on the beat. And our share screen. All right, Chance, what can we get on him? Good chance. Gamar Dubat, Mogisal Mavit, Mikhail Machablishvili, that CEO Denny Chemshes Ahep, Daum Tauri, American Sankhus as well, Academia Anabolishi, Daum Tara Bishem Dugum Gorit, Amakitam, what's our technical dark she, Piro Landin with Eli, Kiberus of Tobis, Sperushi, Bawi, the Agrupe Huti, Eliari were tested with Sperushi, or even Setkat Minual Durida, automatizes. Dark. Chemi Gamusla, Edwari, Logikuri Gagzelebaris, Razitisabutina Timada, Patom Makarim, Magram Mindaro Upro, Sutkat reality check is varianti Austrian box militarian very theory aside from the media, the site midis automatization aside with this test here with Spero, Magram. Sakartveloshi is a set of trendy ordinal guns for Buladari, the main result of Amazon is our product. Chem Hedogagat's not too real, Urat, Sadwart, Ragamoto, Ruakta, Rakchi de Baro, Zustadim, Donizim, Vivide Trazets, Isaubres, Timatimada, Patom Makari. Edgar agenda Minda Gagat's not Raza with our group, Minero, a set of Dalin Argam with the Sitpada, Mokle, a set of presentation Gaon with this. Here we saw that testing of this ordinary base of almost plus the solution robot dates for that dates for Vini when his people really had a mean a big insert of the Gamukata Survil Rogat Musulio tested a bis Speroshi. Rogorbi itself automatization the rat of cheer the bus automatization and the Ratunagada with it automatization as I thought. Rashi the Rogoshi Utsilia automatization role. Tagwehmarus, chain problems got a potential medicine product gas tested with Sperushi. Concrete Ula automatization Sperus Gamut Verbi. We saw that Imisha Sakhet to his Shoudzilia got moved this Am Sperushi, the Wing Windaro, ideal of Shemkroji got moved this Am Sperushi. We saw that Adrebis Mozibis, Sir Tulezet, Uratomaris asset Tuli, the Shemdom Ergorat. She was out of the way to an automatization role and problem. She was over Mugardeba automatization cargo with Zili and problems. Down to test the abyss history. Sakarto is the actual dot who puts lists in tight one work to all organitary, but test the abyss Sakarto Jimano de la Sakibulia when codes served it product of the Mushaudi Tunsara is already. As it got Kaoturi, Sariko Chamu Alibe Bully Processi, that is Processi as a way to the company than Company Ashi, Nebodes, Sakamiko Trukura B2, Kerzo sector. Zirita that tested a Vinci and Matargach that is a low clever address, the address of it to Gachinia testers, the dark she has called it developer, so that is the talent in Ashomi that's a lot of it to our residual variant, that at home the project manager is. The level of the figure of the team she only saw the total of the release. She said to find a story like what a story around the release of the Rara. Ramota, I'm not going to put it in room and was put out by him for a test of the Masula Sakatos. Tapo with Magdru is to Sakatoshi. She must was its seven with whole company. That's all the company. Be Romble bits. It can have been the time worked. Development is ad hoc will process it. Development is actually the process of Rusa Wambo, Gulis Mob, Rusa Wambo Dejails, Magalta, Adres, Akatoloshi, Wasan Deputa, Sedwat Kaosi, Chamu Valley requirement, Debi, Tamoki de Buleba, Zedmeti Tamoki de Buleba, developers that Rudis Porcheboda, Rudis Dasa is the Dam, Sedwat Askeps, maybe that Konya Sheheba incidental, Rudis Adamian, developer, Concretula Dasa is the project. I will have a suit that you debut where it's early. Da to SS process is but very good. What is that? Shemo within it, the Saudi company around the Saudi, but also company of Sakatology Parenti, Atko Village Jail System a bit. Machemoitanes were processing. It never does scrummy, I'm sure to achieve the campaign from Shouda. Da is processing. The giant process is moit hold the Tamuki devil entities, Adamians, Romelitz, it never the passwords Gebeli.
ასე ვთქვათ, პროდუქტის ხარისხზე. Და ეს არ იქნებოდა დამოკიდებული არც project manager-ზე და არც development-ზე. ვისაუბროთ manual QA-ის კადრების წინარე გამოცდილებაზე. Რა თქმა უნდა, ანუ როდესაც ეს კომპანიები შემოვიდნენ და დადეს ვაკანსიები, როცა ვიძებთ ტესტერს, მე ვახსოვს 2016-ში ჩვენმა კომპანიამ როდესაც გამოვაქვეყნეთ ეს ვაკანსია, გამოხმაურება ჰქონდა პრაქტიკულად ნული, იმიტომ რომ ადამიანები არ იცოდნენ ეს ტესტერი რას ნიშნავდა და ეს ძველი რიგი პრერეკვიზიტები რა თქმა უნდა ჩამოწერილი თუ რა უნდა ცოდნოდა ტესტერს, ეს ასრულად აშინებდა ადამიანებს და პრაქტიკულად არანაირი გამოხმაურება არ ჰქონდა. შემდგომ ჩემი ინიციატივით ცოტა შევცვალეთ ეს ტექსტი და შევეცადე რომ უფროსებისთვის ასე ვთქვათ დამენახვებინა რომ საქართველოში ეს ასე ვთქვათ დარგი არ იყო განვითარებული, შესაბამისად თუ ჩვენ გამოცდილ ტესტერს ვეძებდით, ძალიან გაგვიჭირდებოდა ამის პოვნა და შევცვალეთ ჩვენი სტრატეგია და იმის ნაცვლად რომ პროფესიონალი ასე ვთქვათ სენიორ ტესტერი მოგვენახა, დავიწყეთ ასე ვთქვათ მიღება კადრების სხვადასხვა სფეროებიდან და ასე ვთქვათ რომელსაც პირადი სკილები გააჩნდა, ეგ იქნებოდა time management, leadership სკილები, პასუხისმგებლობის გრძნობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და აქ უკვე ჩვენ დავინახეთ ტალღა მსურველებისა, რომელთაც უნდათ ჯუეს პროფესიაში გადმოსვლა. მე პირადად ყოლია ინტერნეტი და შემდგომ უკვე თანამშრომლები, რომლებიც დღეს ძალიან წარმატებით მოღვაწეობენ როგორც ტესტერები, იგივე სამედიცინო სფეროდან იყო ფსიქოლოგები, მარკეტოლოგები, სოციოლოგები და რეალურად განსხვავებული ბეკგრაუნდის მქონე ადამიანები, ვისაც თქვის რომ იცი რა, კარგად ჯერს, მოდი გავაკეთოთ ეს. გადის დრო. და ცოტა ვისაუბრო თუ როგორ მივედით ავტომატიზაციამდე, ხო? ანუ გადის დრო და პროფესიონალი სხვა კომპანიებიც მიხვდნენ, რომ პროფესიონალი ჯუები ძებნას აზრი აქ ჰქონდა და თვითონ უნდა გაეყოფნათ ეს კადრი და შესაბამისად ყველამ დაიწყო ასე ვთქვათ კარგი კადრების აყვანა, რომელიც შემდგომ თვითონ გაგვდნენ და გადააქცევდნენ ტესტერებს. კომპანიები იყვანენ და იყვანენ კადრებს, ასე ვთქვათ, მაგრამ რაღაც დროის შემდგომ ხდება გაანალიზება, რომ იცი რა, ეს ხალხი ავიყვანეთ და პროდუქტის ხარისხი მაინდამაინც არ უმჯობესდება. ყოველ შემთხვევაში პირდაპირ პროპორციულად. რა თქმა უნდა, ხა ერთი QA როცა ხავს და მეორეს აიყვანი, რეალურად ხედავ შენს უკუკებას, ასე ვთქვათ, პირველი QA-ის ყოველდღიურ საქმიანობაში და ასევე გაუმჯობესებას პროდუქტის ხარისხში. თუმცა 10 manual QA მაგალითად არნიშნავს იმას, რომ 10-ჯერ სწრაფად გაიტესტებოდა პროდუქტი და არც იმას ნიშნავს, რომ 10-ჯერ უფრო ხარისხიანი იქნება. დაფიქრდნენ ეს კომპანიები და მიხვდნენ, რომ ბაჭოთ, რეალურად ანუ ადამიანური ფაქტორი იყო ამ ყველაფრის გამომწვევი მიზეზი და მათ თქვეს, რომ იცი რა, ჩვენ არ გვინდა, რომ ანუ მარტო ადამიანზე იყოს დამოკიდებული ჩვენი რელიზი და გვჭირდება ავტომატიზაცია. ასევე მინდა გაითვალისწინოთ, რომ როდესაც უკვე პატარა პროექტებზე არის ლაპარაკი 1-2 თვიანი, აქ ავტომატიზაციაზე არავინ არ ფიქრობდა, თუმცა როგორც კი უკვე ეს პროექტები გაიზარდა, გაითვალისწინეთ ისევე, რომ საშუალო ასაკი, უზად მაგ დროისთვის დღესაც კი საშუალო გამოცდილება უფრო სწორედ დეველოპერის მცირდება და ძალიან სენიორ დეველოპერები გადადიან რემოუტ, ძალიან პოპულარულ რემოუტ პლატფორმებზე და ზოგადი ასე ვთქვათ გამოცდილება დეველოპმენტის სფეროში დღეს საკმაოდ დაბლა იწევა. რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? როდესაც მუშაობ ჯუნიორ დეველოპერთან და ამაზე შეიძლება ცალკე პრეზენტაციის საკითხი იყოს, როდესაც მუშაობ ჯუნიორ დეველოპერთან, ანუ იქ ხდება ისეთი რაღაცები, როდესაც შეიძლება სხვა ფიჩერზე მუშაობ და ამ დროს წინარე რაღაცები როგორც დარეალიზებულია, როგორც არის მაგალითად ლოგინი, რეგისტრაცია, ონბორდინგი და ასე შემდეგ, შეიძლება ეს გაფუძნოს. შესაბამისად, ფიჩერების ზრდასთან ერთად manual QA-ს მოემატა საქმე, მოემატა რუტინა და უკვე დავიწყეთ შეცდომების დაშვება, უკვე დავიწყეთ და დავინახეთ, რომ ხდება ტესტების გამოტოვება. ეს არ არის ასე ვთქვათ manual QA-ის ბრალი, უბრალოდ ვხვებით როგორ ვითარდებოდა ეს სიტუაცია. შეიძლება რა თქმა უნდა კომპანიები რო ეს სტრესი შეემსუბუქებინათ ასე ვთქვათ სხვა და დამატებითი manual QA-ით, მაგრამ სამწუხაროდ ეს ასე არ ხდება რეალობაში და მივედით იქამდე, რომ manual QA-ები გვყავს, მაგრამ იმდენად მეტი არის ასე ვთქვათ ეს რუტინა იმდენი არის პროექტში, რომ რეალურად უკვე ხარისხს ემჩნევა. ვისაუბროთ რეალურად ავტომატიზაციის სფეროს გამოწვევებზე.
ასე მივედით უბრალოდ პირველ რიგში ავტომატიზაციამდე, რომ manual QA-ს უკვე აღარ შეეძლო რამდენი რუტინის ატანა და გახდა, ასე ვთქვათ, როგორც აღნიშნე, საჭირო, რომ აქ სკრიპტი შემოგვეტანა და რაღაც, ასე ვთქვათ, შეგვეცუმუქებინა manual QA-ისთვის ყოველდღიური, ასე ვთქვათ, სამუშაო. Მივედით ავტომატიზაციამდე და ამ, ასე ვთქვათ, კომპანიებმა დადეს ვაკანსიები, რომ შეიძლება გვჭირდება ავტომატიზაციის ინჟინერი. თუმცა ის ალგარაც დავინახეთ ჩვენ იგივე manual QA-ის ვაკანსიებზე, ჩვენ საერთოდ ვერ ხედავთ ამას ავტომატიზაციის სფეროში. და რატომ? Manual QA-ს ერთ-ერთი დადებითი მხარე, რაც კომპანიებმა სწორად მიიღნენ თავის დროზე, იყო ის, რომ პრერეკვიზიტების გარეშე, ასე ვთქვათ, ძალიან ბევრი ადამიანი, ბევრი ბეკგრაუნდის მქონე ადამიანი შეუძლია დაიწყოს მოღვაწეობა ტესტირების სფეროში, იმ პირობით, რომ რა თქმა უნდა, მე ისინი გამთარდებიან და ასე ვთქვათ, გამთარდებიან around the job stylish. მაგრამ ინჟინერი, უბრალოდ ავტომატიზაცია ეს არის ტექნიკური დარგი, განსხვავებით manual QA-სგან და მას გააჩნია პრერეკვიზიტები. ეს პრერეკვიზიტები შეგვიძლია დავყოთ ორ ნაწილად. ეს არის ტექნიკური ცოდნა, ბატონო კარიმაც ისაუბრა ამ პოინტზე და ეს არის თეორიული ცოდნა. ასევე შეგვიძლია ვისაუბროთ თუ ვის შეუძლია რომ გადმოვიდეს და შესაბამისად ამ პრერეკვიზიტებისა შეგვიძლია დავაკვირდეთ ამ ადამიანების ვინაობა. ტექნიკური ცოდნა გააჩნია, რა თქმა უნდა, დეველოპერებს. ასევე გააჩნია ტექნიკური ფაკულტეტის სტუდენტებს, როგორც არის მაგალითად კომპიუტერული მეცნიერებები, ჩემს ქსელები, მათემატიკა გამოყენებითი მათემატიკა, რაც შეიძლება ასე ვთქვათ კომპიუტერული მეცნიერების დარგსო. მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ ვერ ვხედავთ ამ სტუდენტების მიერ დაინტერესებას დღესდღეობით ავტომატიზაციის სფეროთი, თუ რატომ ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ. ძირითადად ანუ სტუდენტებს უნდათ და ხედავენ ხოლმე დეველოპერობას თავიანთ კარიერაში და უნდათ ხოლმე სტანდარტული ბექენდი, ფრონტენდი მოგვიყვება. დეველოპერებს ასევე რა თქმა უნდა გააჩნიათ ტექნიკური ნოუ-ჰაუ იმისათვის, რომ ავტომატიზაცია დაიწყონ, თუმცა დღესდღეობით საქართველოში დეველოპერებზე მოთხოვნა ძალიან დიდი არის, ასევე ხელფასების და პირობებსაც თუ გადავხედავთ, ძალიან კარგ პირობებში არიან და პრაქტიკულად არანაირი ინცენტივა და мотиваცია არ გააჩნიათ დეველოპერებს, რომ გადმოვიდნენ ავტომატიზაციის სფეროში. თეორიულ ცოდნას რაც შეეხება, თეორიულ ცოდნაში იგულისხმება ტესტირების თეორიები და ძალიან კარგად დაემთხვა, რომ ანუ პირველი ორი გამოსვლისგან მაგალითად თქვენ შეიტყვეთ თუ რაოდენ დიდი საკითხი არის ტესტირება. ეს არ არის უბრალოდ ადამიანი, რომელიც ფილაკებზე ციცაჭერს და იცი რა, მოვედი, გავტესტე და წავედი. ეს არის კარიერა, რომელსაც გააჩნია, ასე ვთქვათ, დარგები, სხვადასხვა დარგები, არის ძალიან მეური თეორია და ეს თეორია ავთებად უნდა იქნეს შესწავლილი. ორი ადამიანი, ანუ ეს იქნება ჩვენ ბევრი ინტერვიუ მაქვს ჩატარებული მაგალითად ისე როგორც manual QA-ის, ასე ავტომატიზაციის ინჟინერებისთვის და იდეალური იქნებოდა რა თქმა უნდა რომ ორივე გააჩნდეს ტესტის კანდიდატს, თუმცა ერთ-ერთი აუცილებელი უნდა რადგანაც ჩვენ ვერ ვხედავთ მაგალითად ტალღას ტექნიკური პირებისგან ავტომატიზაციაში გადმოსვლის, რაც იდეაში არ არის ნიშნავს ცუდი, იმიტომ რომ ახლა მათ უნდა ვასწავლოთ ჩვენ ხელით ტესტმა უნდა ვასწავლოთ ტესტირების თეორიები და მათ ეს ჩემი გამოცდილებით ყოველ შემთხვევაში ძალიან არსიამოვნებთ, იმიტომ რომ ვის მყოლია ესეთი ინტერნი, მაგალითად პირველი აუცილებლად ეუბნები ხოლმე, რომ მოდი გავარკვიოთ რა ტესტავ, რატო ტესტავ, როგორ ტესტავ, მიდგომები, როგორ უნდა გაიტესტოს და მათ ეს უკვე არაინტერესებს ხოლმე, რაც იმას გვაფიქრებინებს, რომ ტექნიკური ფაკულტეტის სტუდენტებს თვალი უჭირავთ დეველოპმენტისკენ და არა ტესტირებისკენ. და ეს ჩვენთვის გადასარევი არის. მაგრამ დიდი იმედი მაქვს, რომ მომავალში იგივე ამ ესეთი ვებინარების მეშვეობით, იგივე ივენთი, როდესაც GeoSTQB პირველად დააკეტა, ძალიან ბევრი ადამიანი დაესწრო და მე გამიგვიდა სხვათა შორის და მომეწონა. თუ ჩვენ ამ ინფორმაციას მივიტანთ და ბატონო კარიმაც აღნიშნა ეს, რომ თუ ჩვენ ინფორმაციას მივიტანთ სტუდენტების ყურამდე და უნივერსიტეტებში, რომ ავტომატიზაცია არის მათთვის ასე ვთქვათ ოფშენი კარიერული, ეს
zero ცვლილებებს გამოიწვევდა ავტომატიზაციაში, თუმცა ჯერჯერობით ჩვენ ამას ვერ ხედავთ და მე დღეს მინდა რომ დაგანახოთ თუ რეალურად დღესდღეობით რა სიტუაცია არის ავტომატიზაციაში და რამდენ მოვიმოქმედოთ რომ ეს გადავწყვიტოთ. ჩემი პირადი აზრი არის რომ თეორიული ცოდნისაც გააჩნია, ეს არიან გამოცდილი ტესტერები. როდესაც გამოცდილს გულისხმობ ადამიანები რომლებიც უკვე წლებია არიან manual QA-ს დარგში, მათ აქვს გამოცდილება სხვადასხვა პროექტებთან მუშაობის, სხვადასხვა ტიპის პროექტებთან მუშაობის, მათ იციან რა ვტესტავთ, როგორ ვტესტავთ და რატო ვტესტავთ და მათ თავიანთ თავზე აქვს გამოცდილი ის, ასე ვთქვათ, ავკარგიანობა, რაც ხელით ტესტვა ქვია, ზუსტად ის რუტინა, რაც წინა გამოცდილებმაც ახსენეს, არის პრაქტიკულად ის პრობლემა, რაც manual ტესტერებს დღეს უდგათ და ადამიანებს წლები აქვთ ეს ნაკეთები, ზუსტად იციან თუ რატო გჭირდება ავტომატიზაცია. Да ზუსტად ქვედა შეკითხვაც თუ ვიზაუბრეთ რა გადასვლაზე ავტომატიზაციაზე, თუმცა არ ვიზაუბრეთ რა უნდა გადავიდეთ ამ ავტომატიზაციაზე, რა შეუძლია რომ გავიდეთ ეს ავტომატიზაციას და როგორ წარმოიშნე ვთქვათ როგორ წარმოიშნე დღესდღეობით manual ტესტერის old good ცხოვრების 90% ეს არის რუტინა, რაც უფრო პროექტი იზრდება და ფიჩერები მატულობს, უფრო და უფრო მატულობს ეს ყოველდღიური, ასე ვთქვათ, ტესტები, რომელიც აუცილებლად უნდა გაიაროს და ეს, ასე ვთქვათ, უწყობს ხელს რაღაცა, ასე ვთქვათ, დეპრესიული ფონის შექმნას manual ტესტერების შორის და მათ აღარჩევათ უკვე დრო რო აკეთონ რაღაც კარგი ტესტები, ის ტესტები თუნდაც, რაზეც დინამიკურად ისაუბრა ექსპლორატორი ტესტები, სხვადასხვა ტიპის ტესტები, მაგალითად, რაც რეალურად რაც რეალურად არის სასიამოვნო manual პროცესში და რაც რეალურად არის საინტერესო, დღესდღეობით manual ტესტერებს საქართველოში ამისი უფლება არ გააჩნიათ და მათი ყოველდღიური საქმიანობის დიდი ნაწილი არის დაკავებული ერთ ეგეს კეთებით, რაც მათ ასე ვთქვათ ხასიათზე და мотиваციაზე მოქმედებს. და ზუსტად ავტომატიზაციას შეუძლია და ეს ასე უნდა იყოს, შეუძლია რომ ეს რუტინული ტესტები ჩამოაშორდეს manual QA-ს და ამითი არა მარტო შეუწყოს ხელი მათ განვითარებას, manual ტესტერების განვითარებას, არამედ პროდუქტის ხარისხის გაუმჯობესებას. ყველა, ასე ვთქვათ, ჩემ ჩამონათვალს ლეიტმოტივად გაზდებს, რა თქმა უნდა, რომ პროდუქტის ხარისხი უნდა გაიზარდოს, მაგრამ ჩემი, ასე ვთქვათ, დამოკიდებულება არის, ჩემი მიზანი არის, ასე ვთქვათ, რომ მივეხმაროთ, ასე ვთქვათ, manual ტესტერებს და სწორად ავაწყოთ ასე ვთქვათ, კარიერული ნაბიჯები. რატომ არის რთული კადრების პოვნა? ჩვენ თვით რო ანუ ავტომატიზაციის ძირითადი გამოწვევა დღესდღეობით საქართველოში, ნუ გარდა აკარცოულობთ რა თქმა უნდა ტექნიკურ საკითხებზე თუ რა პრობლემატიკა დგას ავტომატიზაციაში, რეალური პრობლემა დღესდღეობით საქართველოში ამ დარგში არის ის რომ ჩვენ არ გვყავს რეალური კადრები. ანუ ძალიან ბევრ კომპანიას უნდა, ძალიან ბევრ კომპანიას უდებს რა თქმა უნდა ვაკანსია როცა ვეძებთ ავტომატიზაციის ინჟინერს, თუმცა ხალხი ვინც მოდის ინტერვიუზე სამწუხაროდ ვერ აკმაყოფილებენ იმ მოთხოვნებს, რაც იმ პრირეკვიზიტებს, რაც საჭირო არის და იდეალური იქნებოდა ეს ადამიანი. კადრების პოვნა არის რთული. ერთი ვახსენეთ, როდესაც სტუდენტებზე ვსაუბრობთ, ინფორმაციის სიმცირე, რადგანაც ხალხს, ვისაც ასე ვთქვათ, ეხლა იწყებენ ანუ მოღვაწეობას ტესტირების დარგში, მათ არ იციან, რომ იცი რა, მე შემიძლია რომ ვიყო ავტომატიზაციის ინჟინერი და ასე ვთქვათ, უყურებენ ტესტირებას როგორც ხშირ შემთხვევაში უყურებენ ტესტირებას როგორც dead end jobs და იცი რა, რაღაცა მიდიხარ კომპანიაში მუშაობ ერთ და იგივე საკეთზე და დამთავრდა აქ რაღაც აღარც კარიერული ზრდა გაქვს, აღარც არაფერი და არ აქვს აზრი არანაირი განვითარებას, იმიტომ რომ რა მაინც 60 იუზერის დარეგისტრირება მოგიწევს ყოველდღე, ხო? ეს თუ ჩვენ ამას მივიტანთ უნივერსიტეტების კურამდე და იმ სტუდენტების კურამდე, ვისაც უნდათ რომ ტექნიკურ დარგში ჩაერთონ, მე მგონია რომ კადრების ყოველ შემთხვევაში პოტენციური კადრების რაოდენობა გაიზრდება და შემდგომ ნაწილობრივ მაინც მოვარდება ეს პრობლემა. ჩემი აზრი იყო, ჩემი პირადი დამოკიდებულება, რომ მინდა რომ გამოცდილი manual QA-ები გადმოვიდნენ ავტომატიზაციის სფეროში, რატომ? იმიტომ რომ ერთი ეს ხედვა რომ manual ტესტირება არის რაღაც dead end job-ი, რომელიც ერთადიგი რაღაც რუტინულ რაღაცას აკეთებ, ეს ხედვა მინდა რომ შევცვალოთ და მინდა რომ დავანახოთ ადამიანებს, რომ ტესტირება ეს არის
flow, ეს არის კარიერა, ეს არის ზრდა, ძალიან ბევრი როგორც ვთქვათ, მაგცენა ძალიან ბევრი დარგი არის თვითონ manual QA-ს დარგში, რატომ მაგარიმაც აღნიშნა ეს არაერთხელ, რომ ძალიან ბევრი განხრა არის manual QA-ში, მისაც უნდა ეს არ არის დაპირისპირება მაგალითად, რომ ცირა ავტომატიზაციას რატომ უნდა გადავიდე რა ცუდი ვარ manual QA-ს თუ აკეთებ, ეს ასე არ არის, უბრალოდ ჩვენ გვინდა რომ flow აეწყოს ხალხი, დაწინაურდეს ახალი რაღაცები, ისწავლოს წინ, წავიდეს და არ იყოს რაღაც სტაგნაცია, როდესაც ჩვენ ვივდივართ, ასე ვთქვათ, ყოველდღიური რუტინა გვადევს როგორც ესე წნეხი და არ გვაძლევს საშუალებას რომ წინ წავიდეთ როგორც პირადად ასევე პროფესიულად. ებგვარი შიში ტექნიკური დარგების მიმართ, როგორც ვახსენე, ანუ manual QA-ის დარგში გადმოვიდნენ ადამიანები სხვადასხვა დარგებიდან და ხშირ შემთხვევაში ეს იყო არა ტექნიკური დარგები და მათ ძალიან გაუხარდათ, რომ იცი რა, გადასარევი არის manual QA, არ არის საჭირო რაღაც მე კოდირება ვიცოდი და შესაძლოა შემიძლია მუშაობა დავიწყო. თუმცა ეს არის entry level-ი და აქ რა თქმა უნდა გადასარევი არის ეს პლუსი არის manual QA-ს, რომ ენ ასე ვთქვათ, prerequisite-ები არ აქვს, თუმცა შემდგომ უკვე უნდა მოხდეს განვითარება და ძალიან ბევრი ტექნიკური დარგები არის თვითონ manual QA-შიც კი, რომ ადამიანმა არ ისწავლოს ტექნიკური საკითხები. მაგრამ რასაც ხედავ მე დღესდღეობით და მინდა გაგახაროთ, ეს არ არის კონკრეტულად ქართველების პრობლემა, როცა ქართულ ტესტერებს აქვს შიში რაღაც ტექნიკური რაღაცების მიმართ, არა, მე მუშაობ დღესდღეობით მაგალითად ტესტერებთან უკრაინიდან, ბელორუსიიდან, ამერიკიდან, ინდოეთიდან და აბსოლუტურად უმრავლესობას, მათ უმრავლესობას აქვს ეს შიში, ზოგს მაგალითად რაღაც ეს თემა, როცი რა manual QA რო რატო მაიწულებ რო რაღაც იყოს ეს გავაკეთო, რატო უნდა გამოვიდენო CI/CD თულები მაგალითად, რატო უნდა გავუშვა ტესტები, რაშოში ვარ მე და რაღაც ეს დისტანცია ცდილობენ, როგორც ბატონო მაკარი მაგნიშნა, ავტომატიზაცია იყოს რაღაც კონძულივით და მას არანაირი ასე ვთქვათ შეხება არ ქონდა დევტინთან და manual QA-ში ეს ძალიან აშკარად იყო, იმიტომ რომ მათ ეგონათ რომ იცი რა, ესენი რაღაც დეველოპერები რაღაც დაუშვათ რაღაც კოდს წერენ, იქ ავტომატიზაციის ისინი რაღაცა კოდს წერენ და ჩემი საქმე არის რომ რაღაც ეს რუტინა ვაგეთო. ეს იყო ასე ვთქვათ პოპულარული ხედვა, რაც არასწორია და მინდა რომ დავანგებოთ. მრავალფეროვანი პრაქტიკის ნაკლებობა. კი, რა თქმა უნდა, არიან manual ტესტერები და მათ იყო სიტყვაზე აიცილა თეორიული ცოდნა და ყავს manual QA-ები, რატომ არ გადმოდიან ავტომატიზაციის სფეროში. ეს არ არის კონკრეტულად ხაზმინა გაუსვა, ეს არ არის კონკრეტულად manual QA-ების ბრალი. დღესდღეობით საქართველოში ყავს, ანუ ის კომპანიები, რომ შემოვიდნენ, კიდე დამატებით შემოვიდნენ, თუმცა ის პროექტები, რაც გვაქვს, ეს გვაქვს. შესაბამისად, მრავალფეროვან პრაქტიკაში იგულისხმება მაგალითად პროექტები, როგორც არის ფინანსური სექტორიდან, ჯანდაცვის სფეროდან, სპორტის სფეროდან, ეს იქნება სიტყვაზე ნავიგაციები, wearable, bluetooth device-ები და ამას სხვადასხვა სხვადასხვა ტესტირების მიდგომა ჭირდება და სხვადასხვა გამოცდილებას მოითხოვს და სხვადასხვა გამოცდილებას გვაძლევს. ხშირ შემთხვევაში ჩვენ ვხედავთ ხოლმე, რომ ადამიანი აკეთებს ერთ და იგივე ან მუშაობს ერთ და იგივე პროექტზე, ეს პროექტი რა თქმა უნდა იზრდება, მაგრამ ეს ადამიანი მაინც ერთ და იგივეს აკეთებს. ან უბრალოდ ერთი ტიპის პროექტები, შეიძლება ეს MVP პროექტები იყოს ორთვიანი, მაგრამ ერთ და იგივე არის, ხო, ის იუზერს დარეგისტრირე, შედი დააკეთე, ანუ ერთ და იგივე და ჩვენ განსხვავებას ვერ ხედავთ ხოლმე, რომ ანუ ადამიანი იფართოვებს ასე ვთქვათ გამოცდილებას პრაქტიკული ტესტირების მხრივ. და ეს ჩანს ხოლმე მაშინ, როდესაც ჩვენ ვეკითხებით ინტერვიუზე, კითხვებს, რომ ეს რა დაუშვათ ესეთი кейსი, რა როგორ გატესტავთ, დაუშვათ თავს ეს, დაუშვათ თავს ის. და პასუხი ხშირ შემთხვევაში სამწუხაროდ არის ხოლმე ის, რომ იცი რა, ან მე რაღაც 2 წელი, 3 წელი ვმუშაობ აი ამ პროექტზე, ჩვენ მაგათად არ ქონია შეხება გადახდებთან ან ფინანსურ მხარესთან მაგათად. და ძალიან წინს ხოლმე, რომ ასე ვთქვათ, ეს კიდე ერთხელ რაღაც ვარიანტი ეს არის საქართველოში არსებული პროექტების ბრალი, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ დავინახოთ, რომ ეს ადამიანები, manual ტესტერები კონკრეტულად იჩენენ დაინტერესებას არა მარტო ანუ იმ საქმის მიმართ, ასე თვითონ აკეთებენ, არამედ სხვა დანარჩენი საქმის მიმართაც. რუტინა, რომელიც დღესდღეობით მათ აქვთ, კი, რა თქმა უნდა, მათ мотиваციაზე მოქმედებს, მაგრამ ჩვენ გვინდა, რომ ამისგან განსხვავებით, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება სადაც მუშაობ ადამიანი, ის ერთ კონკრეტული პროექტი არის, მაგრამ გვინდა, რომ თეორიული გამოცდილება მაინც რაღაც სხვა დარგის მიმართ ამ ადამიანებს ჰქონდეთ, რომ შეეძლოთ ასე ვთქვათ კრეატიული აზროვნება უკვე ტესტირებისთვის, იმიტომ რომ ავტომატიზაციაში ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. თეორიული ცოდნის ნაკლებობა. ეს
კიდე ერთხელ გამოწვეულია იქიდან რომ სხვადასხვა სფეროებიდან მოვიდნენ ეს ადამიანები და კიდე ერთხელ ან წლების რაოდენობა მაგალითად სენიორიტის არ უდრის თუ მაგალითად ადამიანი წლების განმავლობაში ერთად იგივე საკეთებს მას ანუ ეს პრაქტიკა არ ენიჭება როგორც აღნიშნე არც თუ არც მრავალფეროვან პროექტებთან აქვს შეხება არც ტექნიკურ დარგებთან აქვს შეხება და ის უბრალოდ ერთ და იგივე საკეთებს რა წლების განმავლობაში სამწუხაროდ ეს არ ნიშნავს იმას რომ მას გამოცდილება ემატება და ჩვენ გვინდა რომ ამ ადამიანებს მიცეთ საშუალება რომ განვითარდნენ როგორც ბატონო კარიმ აღნიშნა ან წესებურად ანუ იცოდნენ კი ბატონო manual QA თავისი თეორიებიანად იმიტომ რომ manual QA აღნიშნავს უბრალოდ ღილაკებზე თითის დამჭერს რაც წლების წინ იყო სხვათა შორის და ჩვენ გვინდა რომ ეს გამოვასწოროთ და სამწუხაროდ ჯერჯერობით ჯერ კიდევ ხედავ ჩვენ ამის ნარჩენებს ასე ვთქვათ გადმონაშთს ძველი წყობიდან როგორ გამოვასწოროთ არსებული პრობლემები, როგორ აღვნიშნე, ადრების სიმცირე არის ჩვენი ძირითადი მტერი. ძალიან კარგი არის ის თეორია, რაც გვინდა რომ ანუ ვაკეთოთ, გვინდა რომ მონაწილეობა მიიღოთ დეულში, გვინდა რომ სიტყვაზე ანუ სხვადასხვა დარგები არის ტესტირებაში და გვინდა რომ ვაკეთოთ, თუმცა რეალური პრობლემა დღესდღეობით საქართველოში არის ის, რომ კადრები არ ყავს იმისათვის, რომ გადმოვიდნენ ავტომატიზაციაში, კადრები არ ყავს იმისათვის, რომ გადავიდნენ დეულში და ანუ ეს არის ზუსტად მიზეზი, ანუ ჩვენ სტაგნანტურად ვართ იმ პროფესიებში, რაც აღვიჩიეთ. თუ manual QA არის ადამიანი მარტო ამას აკეთებს და ეწინააღმდეგება ხოლმე უმეტეს შემთხვევაში რაღაც განვითარებას და ზუსტად გვინდა რომ ეს გამოვასწოროთ. განვითარების ტემპის დაბალი ტემპი ეს ნიშნავს იმას, რომ ანუ თუ მაგალითად არ არსებობს პროექტების სიმრავლე, სადაც ადამიანს შეუძლია რომ მიიღოს გამოცდილება, რაც წინა სლაიდებში აღნიშნე, დროის გასვლა არ ნიშნავს გამოცდილების მატებას. ეს უნდა გავითვალისწინოთ, ძალიან აჩქარდა ტემპი დეველოპმენტში, როგორც წინა გამოცდილება აღნიშნეს და აქ პრაქტიკულად აღარანაირი დასაკარგი დრო აღარ არის, ჩვენ უნდა აქტიურად უკვე ჩართული ჩვენი კარიერის განვითარებაში და ასე ვთქვათ, რატო. ჩვენ ეს 4-5 წელია ვესწრებით და ვართ მონაწილეები, ასე ვთქვათ, ისტორიული პროცესის, ჩვენ თვალწინ დაიწყო და ვითარდება ასე ვთქვათ, ტესტირების სფერო, ავტომატიზაციის სფერო კიდევ უფრო საწყისებში არის ვიდრე ტესტირების სფერო, მაგრამ დღესდღეობით ესეთი ვებინარების საშუალებით ჩვენ დღეს გვაქვს იმის საშუალება, რომ არა მარტო მონაწილეები და მაყურებლები იყოთ ამ პროცესის, არამედ რაღაცა მიმოქმედოთ, გავმართოთ ის flow, ის ასე ვთქვათ, მიმართულება კარიერული ტესტირების კარიერული მიმართულება, რომელიც ასე ვთქვათ, გარანტიას მოგცემს, რომ მომავალი უბრალოდ უკეთესი იქნება ვიდრე წარსული. The flow, რაზეც საუბრობ, ჩემი აზრით, საქართველოში უნდა იყოს შემდეგნაირი. ნებისმიერი მსურველი, რომელსაც უნდა რომ გადმოვიდეს ტესტირების სფეროში, ჩვენ ღია ვართ ამისათვის, manual QA ვაძლევთ იმის საშუალებას, რომ ნებისმიერი ადამიანი, რომელიც როგორც პირადულად კარგი კადრი არ შეუძლია გადმოვიდეს ტესტირების სფეროში, შემდგომ ეს ადამიანი უნდა განვითარდეს იგივე კურსებით, იგივე ვებინარებით, იგივე სხვადასხვა პროექტებზე მუშაობით და ანუ შემდგომ უკვე, როდესაც ეს ადამიანი დააგროვებს წლების გამოცდილებას, არა მარტო თეორიულ, ანუ პრაქტიკულ გამოცდილებას, მას შეუძლია უკვე თუ ახალი ჩელენჯი უნდა მაგალითად შეუძლია გადმოვიდეს ავტომატიზაციის სფეროში და ჩვენ მას უკვე ტექნიკურად უკვე ვასწავლეთ იქ ფრეიმვორკებს, თულებს, ეს არ არის პრობლემა, მაგრამ მას შეუძლია ეს ოფშენი აქვს, თუ არადა მაგალითად manual QA-ში არის ძალიან ბევრი პოზიციები, დღეს ხედავთ რომ Agile Share გადასული ძალიან ბევრი კომპანია, იქნება ეს პატარა სტარტაპი თუ დიდი ინსტანციები და საჭირო არის ასე ვთქვათ QA supervisor-ები, QA lead-ები, ეს არის ადამიანი, ვისაც ძალიან კარგად ესმის ის საკითხები, რაზეც წინარე გამოცდილებმა ისაუბრეს, იმიტომ რომ ახლა უკვე ეს ხალხი, ვინც ნებისმიერი მსურველი, რომელიც მოდის და ეს არის აბსოლუტურად გამოცდილი ადამიანი, მას უნდა ჩაუდგეს სათავეში, ასწავლოს, როგორ უნდა გატესტოს, რა უნდა გატესტოს და მის ხელში არ პრაქტიკულად რომ ამ ადამიანს, ეს ადამიანი გახადოს ტესტერი. და შემდგომ როგორც ვახსენე, უკვე გამოცდილი QA-ები, მათ შეუძლიათ რომ გადავიდნენ ავტომატიზაციის სფეროში, კონკრეტულად უკვე ავტომატიზაციის სფეროში არის ძალიან ბევრი გამოწვევები, რაც ტექნიკური სახის არის და რამდენიმე მათგან შეეხო ბატონი კარი, რაც თუ იმას გაინტერესებს ტექნიკური პრობლემები ეს არის, მაგრამ ჩემი ამოცანა იყო ის, რომ დღეს
ავტომატიზაციის მეშვეობით გამოვასწოროთ პრობლემატიკა ის კადრების ნაკლებობა, რომელიც დგას დღეს ტესტირების სფეროში, გამოვასწოროთ. Automatization მოგვიტანს რას? როდესაც ჩვენ ამ რუტინული ტასკების ავტომატიზაციას მოახდენთ, შედეგად მივიღებთ იმას, რომ manual QA-ს ახლა დარჩება მეტი დრო იმისათვის, რომ გააკეთოს საინტერესო ტესტები, რაც მეორე ფუნქციას შეეხება, ანუ რაც მოახდენს მის თეორიული განვითარებასაც, იმიტომ რომ ახლა საინტერესო ტესტი შეიცავს საინტერესო თეორიულ, ასე ვთქვათ, შინაარს, განივითაროს ახალი უნარჩვე. Რაც ნიშნავს იმას, რომ გამოიყენოს ახალი ხელსაწყოები თულები, იქნება ეს CI/CD-ის თულები, Jenkins-ის ტრაივსის, Circle CI, ხო, ან სხვადასხვა რაღაცები მოგბეზრდა, რა თქმა უნდა, აღარ მოგწონს ჯირას გამოყენება, გადადის სხვა რაღაცაზე, ხო? Და ახლა უკვე, როდესაც ისინი დაკავებული არ იქნებიან რაღაც ერთი იუზერების რეგისტრაციიდან რაღაც ამბავარი რუტინული ტასკებით, მათ ექნება საშუალება, რომ გაიცნონ ახალი თულების ხელსაწყოები, შესთავაზონ მათ უპროსებს და ჩაერთონ აქტიურად დეველოპმენტის პროცესში და ამით აიმაღლონ არამარტო თავიანთი ასე ვთქვათ გამოცდილება, არამედ მიეხმარონ მათი პოპებსაც. ამაღლებული განწყობა, ეს მე მგონია, რომ ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი არის ზუსტად მაგისთვის, ვფიქრობ, რომ შევაკეთებთ ამ ავტომატიზაციას, რომ ანუ manual QA-ს შევუსუბუქოთ, ეს ასე ვთქვათ ყოველდღიური რუტინა, რომ მათ ვიცეთ საშუალება, რომ გააკეთონ ის რაც უნდათ და ის საინტერესო რაღაცები და ამით უფრო მიმზიდველი გავხადოთ ჩვენ manual QA-ს დარგი, საერთოდ ტესტირების დარგი და ამით უფრო მეტი სურვილი მივიზიდოთ ამ სფეროში. რა თქმა უნდა, ლეიტმოტივად კიდევ ერთხელ პროდუქტის ხარისხის გამოძიებისება ეს არის მთავარი და თუ ჩვენ ჩვენი პროფესიის განვითარებასთან თუ არა, ჩვენი პროფესიის განვითარებასთან ერთად მოახდენთ ხარისხის გამოძიებისებას, ეს იქნებოდა იდეალური ვარიანტი. ეს არის თუ როგორ შეუძლია ავტომატიზაციას ჩემი აზრით დაეხმაროს დღესდღეობით საქართველოში არსებულ ტესტირების სფეროში არსებულ პრობლემებს. და ეხლა უკვე კითხვების დრო დადგა. Миша, ჩაგერთვები. Მადლობა პირველ რიგში, საკმაოდ საინტერესო და ალბათ ყველასთვის აქტუალური თემები იყო, რაც დღეს უმრავლესობას ალბათ აქვს. თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ მონდომების და სრული შემთხვევაში ბევრ ამას მივახტავთ. მათ შორის ავტომატიზაციის მიმართულებითაც. ესე მჯერა. რამოდენიმე კითხვა არის, მაგრამ დროის შეზღუდვების გამო შევწდები მხოლოდ რამოდენიმე გავაჟღერო და შემდეგ თუ შეძლებ რა ჩატში უპასუხო დანარჩენ კითხვებს. პირველი კითხვა არის ესეთი: შესაძლებელია თუ არა მანუალურ ტესტირების გუნდის ტრანსფორმაცია ავტომატიზაციის მიმართულებით, ავტომატიზაციის ინჟინრების დაქირავების გარეშე? რა გამოწვევები გვაქვს ამ სახის ტრანსფორმაციის დროს? ძალიან მადლობა ამ კითხვისთვის, გადასარევი კითხვა არის. მე ვფიქრობ, რომ ნელ-ნელა ჩვენ დაუნებლიეთ მაგ პროცესისკენ მივდივართ და გონია, რომ იმიტომ რომ ორი სხვადასხვა არის, ხო, ეს არის უცხოეთში რა ხდება, მაგალითად სოფლიოში რა ხდება ტესტირების დარგში და საქართველოში რა ხდება და თუ ჩვენ არ აუწყოთ ფეხი ტესტირების, ასე ვთქვათ, ამ ფერხულს და არ გადავედით ვიღაცები, ადამიანები არ გადმოვიდნენ ავტომატიზაციაში, რომელიც მე შეამსუბუქებს ამ, ასე ვთქვათ, წნეხს. ადრე თუ გვიან გახდება საჭირო და გახდება მოთხოვნა, ასე ვთქვათ, რომ manual QA-მა რაღაც დოზით დაიწყონ ტესტების წერა და აქ უკვე მე მგონი იმ პრობლემას ეს გაასხმაგებს საქართველოში, იმიტომ რომ აქამდე, ასე ვთქვათ, ნებაყოფლობითი იყო, რომ გადასულიყავი ავტომატიზაციაზე და ეხა თუ ანუ მოგთხოვეს, უკვე ამ თვეში ვიქნები. შესაბამისად, ხო, თუ ჩვენ არ მოახერხეთ ის, რომ ასე ვთქვათ, თუ არ გავზარდეთ სურვილების რაოდენობა და არ დავაკომპლექტეთ ავტომატიზაციის რიგები, მგონია, რომ ასე ვთქვათ, ეს მოგვიწევს და მოგვიწევს ცუდი არის, ვიდრე ჩვენ რო ავიღოთ ხელში საბარი. მადლობა. და შემდეგი კითხვა არის: მანუალურ ტესტერმა ტექნიკური ცოდნის გარეშე საიდან უნდა დაიწყოს სწავლა, ან რა უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ გახდეს ავტომატური ტესტერი? პირველ რიგში ისეთი გადასარევი ლიდები უნდა გახდეთ, როგორც არის შენ თინათინი, ანუ რა თქმა უნდა, ანუ ლიდებისგან უნდა ისწავლო პირველ რიგში. ამის გარდა GeoSTQB გადასარევად არის დაარსებული და შეგიძლია რა თქმა უნდა გაიარო კურსები, ჩააბარო ასე ვთქვათ სერტიფიკატი და ამის შემდგომ მიხვდები, რომ ეს თეორიული ცოდნა როგაქ მე ნელა პრაქტიკასაც ასე ვთქვათ მიაშველებ და ეს არის მე მგონი გზა.
მადლობა, მადლობა მიშა. კიდევ არის კითხვები, მაგრამ დროის შეზღუდვის გამო. Да, წერტი ჩაქსი უკასო. კი, კი. მადლობა. გადავალ ისევ ინგლისურად გავაგრძელებ.